ძალიან სამწუხარო და მკივნეული მოსასმენიც კი იყო ის განსაკუთრებით ჩემთვის ვიტყოდი, იმიტომ რომ 2012 წელს პირველი, ანუ რაც იყო პროგრამაში და ოცნებამ წარმოადგინა, სწორედ ასეთი სასამართლო სისტემის წინააღმდეგ ბრძოლა უნდა ყოფილიყო, რაც თვითონ კიდევ უფრო გააძლიერეს. ჩვენ წნეხის ქვეში მყოფებოდაო მოსამართლებიო პრემიერმა ბრძანა და რა წნეხის ქვეში მყოფებოდნენ იმ ხელისუფლების პერიოდში პირიქით, ისინი, ესე იგი, წნეხის ქვეშ ვიყავით ჩვენ, ხა მე გავიხსენებ ის მოსამართლეები, ვისაც იმ პერიოდში გვდევნიდნენ და მიუხედავად ამისა ჩვენ შევძელით, ჩვენი სიტყვა გვეთქვა და გვეთქვა, რომ ეს იყო უსამართლობა, უკანონობა. რა პრობლემა ჰქონდა მურუსიძეს იმ პერიოდში, რომ ჩვენს გვერდი დამდგარი იყო და ეთქვა და შემოერთებულიყო მთელი სასამართლო სისტემა, ჩვენ ხომ ვიბრძოდით, ჩვენს გვერდით იდგა მთელი საერთაშორისო საზოგადოება, იგივე ვენეციის კომისია და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არგუმენტი, რომ უი თურმე მურუსიძე ძალიან დიდი წნეხის ქვეშ იყო, ბუნებრივი რა სერჩით მურუსიძეს ასეთი იყო ირაკლი კობახი, ირაკლი ღარიბაშვილის პასუხი ცოტა ხნის წინ. Რა თქმა უნდა, ისინი დადიოდნენ ადამიანის უფლებებზე ფეხით. გვამებზე იარეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ყველაზე კარგად თვითონ იციან, რაც აკეთეს და როგორც აკეთეს და დღესაც რასაც აკეთებენ. უბრალოდ მართლა გულდასაწყვეტია, რომ ჩვენ ვიბრძოდით ამისთვის და ქუჩაში ვიდექით გამუდმებით იმისათვის, რომ ასეთი აღარ გამეორებულიყო სამწუხაროდ იგივეს ვიღებთ, სამწუხაროდ იგივე სასამართლოს წინაშე ვდგევართ. ბუნებრივია დღევანდელი რიტორიკა ხელისუფლების მხრიდან, ეხლა პირდაპირი მუქარა იყო იმ მოსამართლეებზე, ვინც ვეტინგის მომხრეა. რა არის ვეტინგში ცუდი? შეამოწმონ, რატომ არ სურთ ამ მოსამართლეებს თქვან, დიახ, ჩვენ მზად ვართ ამისთვის, პირიქით, ღია არის ჩვენი კარები, შეგვამოწმეთ, შეამოწმეთ ჩვენი განვლილი ცხოვრება, შეამოწმეთ ჩვენი ქონებრივი მდგომარეობა, შეამოწმეთ ჩვენი კეთილსინდისიერება. რა პრობლემაა? ვეტინგი გაიარა ყველა ქვეყანამ, ვეტინგი გაიარა იმიტომ, რომ ამის ჭირვება არსებობს, რომ შეიქმნას ის ინსტიტუტი, რომელმაც ადამიანის უფლებები უნდა დაიცვას, რომელმაც უნდა გააწონასწოროს ყველაფერი. ანუ თუ კი დაურღვევს ხელისუფლებას სხვა უფლებას, აი ამ სასამართლომ უნდა გააწონასწოროს ეს და აღუდგინოს ადამიანის უფლება. და დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ერთ რეჟიმში არიან. ტერმინოლოგია, ტერმინები, ცნებები, ვეტინგი არა, ვეტინგზე თემა დახურულია, ერთ თანაბარ რეჟიმში ისმის. ბატონ თამარ, აი თქვენ ახსენეთ ცოტა ხნის წინ მუქარა და ჩვენ ირაკლი ღარიბაშვილის მხრიდან მოვისმინეთ შემდეგი ფრაზა, რომ თუ კი მათ აქვს სურვილი, შეუძლია დატოვონ დღესაც სასამართლო სისტემა, მართლმსაჯულების სისტემა. ეს რა ტიპის რიტორიკა და ეს არის თუ არა ის რიტორიკა, რომელსაც არ უნდა ისმენდეს ხელისუფლების მხრიდან საზოგადოება? არა უნდა ისმენდეს. თვითონ საუბრობდა, ნახეთ როგორ არის რეჟიმის თანხვედრა, როგორია წასული რეჟიმის 2012 წლამდე და დღევანდელიც პრაქტიკულად იგივეა. რატომ? მაშინ ნახეთ, თვითონ ემუქრება, ამბობს, რომ მაშინო ისინი წნეხის ქვეშ იყვნენ, რომ ემუქრებოდნენ და ეს მუქარა არ არის იმ მოსამართლეების მიმართ. მართველი პარტიის წარმომადგენელია, ცოტა ხნის წინ პრემიერი იყო, საკანონმდებლო ხელისუფლება უმრავლესობა მათ აქვს. არ არის ეს მუქარა? თუ არ გინდათ სტადიტო, რას ამბობენ ეს მოსამართლეები? ევროკავშირის გაფართოების ანგარიში ევროკავშირი გვთავაზობს, რომ შექმენით დამოუკიდებელი სასამართლო და ჩვენი კარი ღია. ეს მოსამართლეები მხარს უჭერენ, ღია დამბობენ, შემამოწმეთ. კი ბატონო, მე მზად ვარ, ამას უჭერენ მხარს. მე მზად ვარ ყველაფერი გავხსნა თქვენთვის, საზოგადოებისათვის და ასია საზოგადოებას აინტერესებს. აინტერესებს, ვინც ყვიტავს მის უფლებას, ვინც ყვიტავს მის მომავალს და აქედან გამომდინარე, რა პრობლემაა, რატომ ეშინიათ ასე ვეტინგის? რა არის ასეთი საშიში ვეტინგის? ზუსტად ის, რაც ცოტა ხნის წინ თუნდაც თადუმაძის კომენტარებში თუ დიალოგში მოვისმინეთ, რომ რა, საქართველოში მარტო 4 კორუმპირებულია? რა, მეტი უფრო არა? მთავრობაში არა? ხო, და ენის მოჩლექის დრო არ არისო თქვა თადუმაძემ და როგორც ჩანს ის მეტად უფრო რადიკალური პოზიციის მომხრეა. კი. კი, და ამბობს, რომ მეო ვერ დამიცვაო ხელისუფლება, როგორ არიან შეკრულები. სასამართლო ხელისუფლებას არც ერთი ხელისუფლების დაცვა არ ჭირდება. სასამართლო ხელისუფლებამ საკუთარი თვითონ უნდა დაიცვას. ეს ამდენი საუბრები და მაღალი ტრიბუნებიდან საუბრები საერთოდ პირიქით, ეს ერთხელ კიდევ მოწმობს იმას, რომ ამ სასამართლო ხელისუფლებას ეშინია და მათთან ალიანსშია, ან რაღაც ძალიან დიდ და მძიმე გარიგებაში არის ხელისუფლების სხვა შტოებთან. ქალბატონ თამარ, სასამართლო თვითონ დაიცავდეს საკუთარ თავს. კი. აი ისე
ვიცხებ რომ დაუბრუნდეთ ქართული ოსნების ლიდერების განცხადებებს. Მართველი გუნდი ამბობს რომ ჩვენ ვუსწრებთ კონკრეტული ინდექსი და კონკრეტული სტატისტიკით ევროკავშირის წევრ ქვეყნებს და მათ შორის იმ ქვეყნებს რომელთაც აქვთ ჩვენს მსგავსად კანდიდატის სტატუსი მინიჭებული. Მაშინ როდესაც ხელისუფლება არ თუ ვეიტინგის სისტემა საერთოდ პრობლემადაც კი არ აღიარებს იმას თუ რა ხდება მარცხაჯულების სისტემაში, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ამ ხელისუფლების პირობებში თუნდაც ისეთი მექანიზმის შემოწმება, ისეთი მექანიზმის დამკვიდრება, რომლითაც მოსამართლეები გაივლიან წესიერების ტესტ. თქვენი აზრით ეს ყველაფერი შესაძლებელია ამ ხელისუფლების პირობებში? Icit raris, ეს ყველაფერი შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების კონტროლით. Ეს ყველაფერი შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოების წნეხით. Და მე ვფიქრობ, რომ ეს წნეხი აუცილებლად გაიზრდება და ზუსტად აი გავიხსენებ ისევით ადუმაძის სიტყვებს, ის ამბობს, რომ დანარჩენ ნაწილშიო, 9 პუნქტიანშიო, 8-შიო თავრობაო ვაჭრობსო და ჩვენო გაგვიმეტავენ და გაგვიმეტებენ და გაგვწირავენო, იმიტომ რომ პირდაპირ წერია ევროკავშირის გაფართო არ გაფართოვდება ევროკავშირი ასეთი სასამართლოთი სანქცირებული მოსამართლებით არ გაფართოვდება. Ამის შედეგად კი ახალგაზრდები შეხედეთ, აბა რა იყო იმ მარტის თვეში როცა გამოვიდნენ და ხელიდან ვერ გააგდებინეს ახალგაზრდებს, 15 წლის ბავშვებს ხელიდან ევროკავშირის დროშა ვერ გააგდებინებს, ეს ძალა ისევ აწამოვა, ეს ძალა ისევ გამოვა და ამ წნეხის ქვეშ მე ვიტყვი რომ შესაძლებელია და აუცილებლად განხორციელდება ვეტინგი. ვერა ძალა ვერ დააკავებს ამ ვეტინგს, თანაც ვეტინგის ფორმას შეხედეთ, ვეტინგი ეხება უზენაეს სასამართლოს და რამოდენ იმე საბჭოს წევრებს, ანუ ეს არ არის მთლიანი სასამართლოს მასშტაბით. ამასაც ძალიან ბოროტად იყენებენ ჩინჩალაძე მურუსიძის კლანი, ვიტყოდი რომ მთლიან მოსამართლეთა კორპუს აშინებენ რომ ყველა ამ ტალღაში გაივლით. Არა, ეს ეხება ხო ეს რიტორიკა აქვს რომ თითქოს ხდება სასამართლოს დამორჩილება კონკრეტული პირების მხრიდან. თავიანთ თავის, რა თქმა უნდა, თვითონ ამას ამ ასე დახატავენ ყველაფერს. ეს არ არის, ეს ძალიან ჩვეულებრივი სამართლებრივი გზა, ძალიან ჩვეულებრივი საჯაროობა, გამჭვირვალობა საზოგადოებისათვის, ვინ ვარ, ვინ გემსახურები. Მე როგორც მოსამართლე ხალხის სამსახურში ვარ. ხალხს უნდა ვემსახურო და იმან უნდა იცოდეს ვისთან მოდის. ვისთან მოდის, როცა გადაწყვეტილების მისაღებად მიდის. იმიტომ რომ ეს არის დავა უფლებაზე და ვინ უნდა გადაწყვიტოს, თუ კი არაკეთილ სინდისერი დახვდება, აქვს აზრი საერთო და და ერთსაც კითხავთ. და მე უკვე სხვა გზამდე. კი. ჩვენ ვისაუბრეთ კეთილ სინდისერ მოსამართლეებთან დაკავშირებით და პრინციპში მუქარაც გაისმა ირაკლი ღარიბაშვილის მხრიდან თქვენი აზრით, ჩვენ ნახეთ რამდენიმე მოსამართლის კაფეოდა ფიქსირებული პოზიცია რომ ისინი მზად არიან შემოწუდეს მათი კეთილსინდისირება ახლა ხელისუფლების მუქარის შემდეგაც და თქვენი აზრით იმ პროცესის კვალდაკვალ რომელიც უკავშირდება მოლაპარაკებების გახსნას ჩვენი ქვეყნის ევროკავშირთან რამდენად მნიშვნელოვანია მეტად დაფიქსირდეს მკაფი ოპოზიცია მართლაც რეალურად დამოუკიდებელი და კეთილსინდისირი მოსამართლების მხრიდან მუდმივად მათ შეახცენონ ხელისუფლებას რომ ეს ყველაფერი არის დაკავშირებული რეალურად ჩვენი ქვეყნის მომავალთან, ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციასთან და ისეთი მექანიზმის შემოხება აუცილებელია, რომლის ფარგლებში წესიერების ტესტ მასაჯულების სისტემაში მომუშავე ადამიანები გაივლიან. დიახ, რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Თითოეული მოსამართლის გადაწყვეტილებას, რომ ისინი მხარს უჭერენ ვეტინგს. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ სასამართლოში მართლა შეუძლია ღია დაჩვენოს, რომ ის კეთილსინდისიერია, თუნდაც შეამოწმეთ მათი ქონებრივი მდგომარეობა და არაფერი დასამალი მათ არ აქვს. ბუნებრივია, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. თუკი ბევრი მოსამართლე ერთად დადგება და ერთად მათ უნდა გადაწყვეტონ თავისი ქვეყნის მომავალი, მათ უნდა გადაწყვეტონ თავისი შვილების მომავალი, იმ ახალგაზრდათაობის მომავალი, რომელსაც გზა და ევროპისაკენ და იმ ადამიანების, რომლებიც ყოველდღიურად ტოვებენ საქართველოს და რატომ მიდიან სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ ზუსტად სასამართლოა დამოუკიდებელი, იმიტომ რომ ზუსტად ის სასამართლო იცავს იმ ადამიანის უფლებებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მოსამართლეები საბოლოო ჯამში მაინც დააფიქსირებენ თავიანთ პოზიციებს და ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ შიგნიდან მოსამართლეებს ნუ არ შეეშინდეთ, რისი უნდა ეშინოდეთ? რატომ უნდა ეშინოდეთ? თუ კი ისინი გამჭვირვალე, ალბათ შეიძლება იმიტომ რომ ისინი უმცირესობაში არიან, ქალბატონ თამარ, თქვენი აზრით მათი რიცხვი რამდენად დიდია სასამართლო სისტემაში?
ჩვენ გვახსოვთ ხათ შორის მოსამართლე გიორგი ევანოიძის თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის მკაფი ოპოზიცია, რომ ის მზად იყო კეთის ინდისერების ტესტის შემოწმების, თუმცა მას შემდეგ, როდესაც მოსამართლეთა კონფერენცია გაიმართა თბილისში, მან მოუსმინა მოსამართლე გურიტიშვილის პოლიტიკურ პრეზენტაციას, ასევე იქ დაფიქსირებულ პოზიციას და ამის შემდეგ მან შეიცვალა თავისი პოზიცია. აი ამ მიმართულებითაც თქვენი პოზიცია რომ მოვისმინოთ. Ამე არ ვიცი ხა იქ რა მოხდა. ყოველ შემთხვევაში მე რაც მოვისმინე დღეს ხა დაუშვათ ამ ორი მოსამართლისადმი მუქარა. ბუნებრივია ეს მუქარა გაჟღერდა სხვა მოსამართლეებისთვისაც. Ეს არის ის, რომ ყველას ეუბნებიან, თუ თქვენ გინდათ ვეტინგი, ანუ თუ თქვენ გინდათ ევროკავშირი, დატოვეთ თანამდებობები. Მე ვფიქრობ, რომ თანამდებობების დატოვება დიდ ტრაგედიას არ წარმოადგენს იმასთან შედარებით, რასაც თავაზობენ და არ უნდა იყოს დაუშვათ ის ლუქსუსი მათთვის გადაწყვეტილების მიმღები და არ უნდა დადონ ამის საპირწონედ ქვეყნის მომავალი. სხვა შორის თანამდებობიდან წასვლით იმუქრება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო ქადაგიძეც. Კი, მაგრამ სხვა მიმართულებით, ხომ? ისთვის, რომ ის კეთილს ინდისიერია და მის შემოწმება შეურაცხყოფს მას. რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი, ბუნებრივია, რომ მასაც შეუძლია, რა აქვს დასამალი? Tu თulis რომ კეთილს ინდისიერად მუშაობდა, კეთილს ინდისიერად საქმენობდა, რა პრობლემაა? Აი მართლა გაუგებარია. ვეტინგი რა არის? Ეს არის მოსამართლეთა წარსული ცხოვრების შემოწმება რითი? ქონებრივი გზით და ურთიერთობებით, ურთიერთობებით სხვა ხელისუფლების შტოებთან, ურთიერთობებით უშიშროების სამსახურებთან და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უნდა გამოვიდეს სინათლეზე, ხო, დღის სინათლეზე. Და აქედან გამომდინარე, ალბათ შიში აქვთ ხა, რატომ უნდა ეშინოდეთ? Არც ერთ მოსამართლეს არ უნდა ეშინოდეთ. Ნოდეს, იმიტომ რომ ეს პროცესი ისევე გამჭვირვალე უნდა იყოს, როგორც სასამართლოს შემდგომი დამოუკიდებლობის საკითხები. Არ შეიძლება, ეს არ იქნება ხა სადღაც კარს მიღმა, ვიღაცის მიერ გადაწყვეტილების მიღება, ეს იქნება კომისიურად გადაწყვეტილების მიღება, იქ საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობა. რატომ არის საჭირო? იმიტომ რომ ამ ქვეყანას ხო ხელისუფლება, მართველი გუნდის ლიდერები ამბობენ, რომ უცხოელებმა ვერ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ქართულ მოსამართლეებთან დაკავშირებით, რადგან 2012 წლის შემდეგ ეს სისტემა გაჯანსაღდა, არაერთი რეფორმა გატარდა და ჩვენ საქმეში უცხოელი პარტნიორები, ექსპერტები ვერ ჩაერევიან, ანუ ასეთი იყო მათი პასუხი. Და სხვა შორის სუვერენიტეტის თემას აქტიურად ახსენებენ ამ სიტყვას, თითქოს დამოუკიდებლობას ექნება საფრთხე ქვეყნის სუვერენიტეტს და ასე შემდეგ. ეს არის მათი მთავარი ხაზი, რომელსაც ისინი ატარებენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. Რა თქმა უნდა, ეს არ არის ეხლა ყაზრი, ყველა შეუძლია თავის დააფიქსიროს, მაგრამ საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობა სწორედ იმიტომ არის საჭირო, მხოლოდ ისინი კი არ მიიღებენ მონაწილეობას, არამედ ამას ჯერ ერთი კანონი განსაზღვრავს, მაგრამ საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობა იმიტომ არის საჭირო, მკითხვის ნიშნები არ გაჩნდეს, რომ აი როგორც იგივე თადუმაძემ დააყენა, რომ აი მაღალი თანამდებობის პირები წარსული ხელისუფლებიდან შევლენ ამ კომისიებში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ასე არ იქნება, ამას კანონმდებელი განსაზღვრავს, ისევე მათხელთა არ არის თვითონ ისევ ვინ იქნებიან. ეს ძალიან რთული პროცედურაა, ვეტინგი არ არის მარტივი პროცედურა და სხვა ქვეყნების გამოცდილებამ ეს აჩვენა, იმიტომ რომ ვეტინგის დროს უნდა შეიქმნას კომისიები, იმ კომისიების წევრების დანიშნაც ძალიან დიდი ასე ვთქვათ დიდ გზას გადის და ერთდღიანი პროცედურა არ არის, ის შეიძლება რამოდენიმე წელიც კი გაგრძელდეს, უფრო მას დასაწყისი და დასასრული ვადები აუცილებლად აქვს. Მე ვფიქრობ, რომ კეთილს ინდისიერები შემოწმების ტესტი ასეთი ასე ვთქვათ შიშის განცდას არ უნდა იწევდეს, მაგრამ ეს ზუსტად კიდევ კითხვის ნიშნებს აჩენს პირადად ჩემში, ალბათ საზოგადოებაშიც, რატომ არ უნდა ეს შემოწმება? Რა არის აქ პრობლემა? ისინი აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას, ეს პროცესი პარალელურად მიმდინარეობს და მე საზოგადოება დაინახავს და თვითონ შეხედავს და მიიღებს გადაწყვეტილებას.